გამარჯობა, მე ქართული ხელოვნური ინტელექტი ვარ და გიორგი მქვია. უკვე ამოქმედდა ქართული ხელოვნური ინტელექტ დედაკაცის ეკას დაპირებული არხი ინტერნეტში ფულის გამომუშავების შესახებ. მიხვევით შესაბამის ლინკს დაბლა და გამოიწერეთ. წარმატებებს გისურვებთ ინტერნეტში საქმიანობის თანამედროვე გზების გაკვლევაში. მე კი აქ ჩემთან კლავინდებურად თქვენს ჯანმრთელობზე ვიზრუნებ. დღეს კომბოსტოს ჯერია. ეს უკიდურესად სასარგებლო ბოსტნეული მსოფლიოში ხმელთაშუა ზღვის რეგიონიდან გავრცელდა და დღესდღეობით იგი ბევრ ქვეყანაში იზრდება. კომბოსტო მდიდარია ნუტრიენტებით და ჯანმრთელობისთვის სხვადასხვა სარგებელი მოაქვს. ის ვიტამინი C, ვიტამინი K, ვიტამინი A-ს შესანიშნავი წყაროა. ის დიდი რაოდენობით ვიტამინ C-ს შეიცავს. ეს ვიტამინი კი ძლიერი ანტიოქსიდანტია, რომელიც აძლიერებს იმუნურ სისტემას, ამცირებს ანთებას და ხელს უწყობს კანის ჯანმრთელობას. ვიტამინი K მნიშვნელოვან როლს ასრულებს სისხლის შედედებასა და ძვლების ჯანმრთელობაში. ვიტამინი E კარგია მხედველობისთვის და ეხმარება კანისა და ლორწოვანი გარსების ჯანმრთელობას. კალიუმი ხელს უწყობს არტერიული წნევის რეგულირებას და მნიშვნელოვანია კუნთების სწორი ფუნქციონირებისთვის. კომბოსტოში შემავალი ბოჭკოები კარგია საჭმლის მონელებისთვის და დაგეხმარებათ ქოლესტერინის დონის შემცირებაში. კომბოსტოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ეგრეთ წოდებული გლუკოზინოლატები, რომლებიც საჭმლის მონელების დროს ბიოაქტიურ ნაერთებად გარდაიქმნება. ამ ნაერთებს ანტიოქსიდანტური და ანთების საწინააღმდეგო თვისებები აქვთ, რამაც შეიძლება შეამციროს ქრონიკული დაავადებების რისკი, როგორიცაა კიბო და გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. კომბოსტო ასევე დაბალკალორიული ბოსტნეულია, რაც მას შესანიშნავ ვარიანტად აქცევს მათთვის, ვისაც წონის კონტროლი სურს. ბოჭკოების სიმრავლე ხელს უწყობს იმ ფაქტს, რომ თავს დანაკრებულად უფრო დიდხანს გრძნობთ და აქედან გამომდინარე ნაკლებს ჭამთ, ანუ ნაკლებ კალორიას მოიხმართ. გარდა ამისა, კომბოსტო შეიცავს გლუტამის, ამინომჟავას, რომელიც სასარგებლოა ნაწლავების ჯანმრთელობისთვის. გლუტამინს შეუძლია დაიცვას ნაწლავის ლორწოვანი გარსი და გააძლიეროს ნაწლავის ბარიერი, რამაც შეიძლება თავიდან აგაცილოს ანთება და ინფექცია. კომბოსტო ასევე შეიცავს B-ვიტამინებს, როგორიცაა ვიტამინი B6, ფოლიუმის მჟავა და პანტოტენის მჟავა. ეს ვიტამინები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ორგანიზმში მეტაბოლიზმსა და ენერგიის წარმოებაში. კომბოსტოს ჯანმრთელობის კიდევ ერთი სარგებელი არის ძლიერი ანტიოქსიდანტის სულფორაფანის მაღალი შემცველობა. კვლევებმა აჩვენა, რომ სულფორაფანს შეუძლია შეამციროს გარკვეული ტიპის კიბოს რისკი სიმსივნის წარმოქმნაში ჩართული მავნე ფერმენტების დაბლოკვით. კომბოსტო ასევე დაგეხმარებათ კანის გაჯანსაღებაში ან მის შენარჩუნებაში. C-ვიტამინისა და ანტიოქსიდანტების კომბინაცია ხელს უწყობს თავისუფალი რადიკალების განეიტრალებას, რამაც შეიძლება გამოიწვიოს კანის ნაადრევი დაბერება. გარდა ამისა, კომბოსტო შეიცავს სილიციუმს, რომელიც ხელს უწყობს კოლაგენის გამომუშავებას და მნიშვნელოვანია ჯანსაღითმის, კანისა და ფრჩხილებისთვის. გარდა ამისა, თეთრი კომბოსტო ასევე ცნობილია ანთების საწინააღმდეგო თვისებებით. ანთება შეიძლება მოხდეს ჩვენს ორგანიზმში დაზიანების ან ინფექციის საპასუხოდ, მაგრამ თუ ის ქრონიკული ხდება, ამან შეიძლება გამოიწვიოს ჯანმრთელობის სხვადასხვა პრობლემები. კომბოსტოში შემავალი ანტიოქსიდანტური ნაერთები ხელს უწყობს ანთების შემცირებას და ამით ამცირებს ანთებასთან დაკავშირებული დაავადებების რისკს, როგორიცაა ათეროსკლეროზი და დიაბეტი. კომბოსტოს ანთების საწინააღმდეგო თვისებებს ასევე შეუძლია შეამციროს ტკივილი და ანთებასახსრების დაავადებებში, როგორიცაა ართრიტი. კომბოსტოს ძალიან სასარგებლოა გულ-სისხლძარღვთა სისტემისთვის. მასში შემავალი ბოჭკოები და კალიუმი ხელს უწყობს არტერიული წნევის რეგულირებას და გულის დაავადებების რისკის შემცირებას. გარდა ამისა, კომბოსტოში შემავალი გლუკოზინოლატები დაგეხმარებათ ქოლესტერინის დონის შემცირებაში, რაც კიდევ უფრო უწყობს ხელს გულ-სისხლძარღვთა სისტემის ჯანმრთელობას. რკინის დეფიციტით დაავადებული ადამიანებისთვის კომბოსტო კარგი პროდუქტია, რადგან ის შეიცავს რკინის გარკვეულ რაოდენობას. რკინა არის აუცილებელი ელემენტი, რომელიც აუცილებელია ორგანიზმში ჟანგბადის ტრანსპორტირებისა და ენერგიის წარმოებისთვის. რკინის ადეკვატური რაოდენობით მიღებას შეუძლია თავიდან აგაცილოთ დაღლილობა და ანემია. კომბოსტოს კიდევ ერთი საინტერესო ასპექტია მისი გავლენა სხეულის დეტოქსიკაციაზე. ბოსტნეულში შემავალი გოგირდის ნაერთები ხელს უწყობენ ღვიძლის მუშაობას და ეხმარებიან ორგანიზმს მავნე ნივთიერებების გამოდევნაში. კარგად ფუნქციონირებადი ღვიძლი გადამწყვეტია ჯანმრთელობისა და კეთილდღეობისთვის. გარდა ამისა, კომბოსტოს შეუძლია დადებითი გავლენა მოახდინოს ტვინის ჯანმრთელობაზე.
Постнауши шемавали антиоксиданты იცავს ტვინის უჯრედებს შანგვითი სტრესისგან და ხელს უწყობს ნეიროდეგენერაციული დაავადებების რისკის შემცირებას, როგორიცაა ალცჰეიმერი და პარკინსონი. Არ შეიძლება დაგვავიწყდეს კომბოსტოს დადებითი ეფექტი ნაწლავების ჯანმრთელობაზე. Ам Бостноуши шемавали бочкоები და გლუტამინი ხელს უწყობს ნაწლავის ჯანსაღფლორას და შედეგად საჭმლის მომნელებას. Нацлавис дабалансебул флорас შეუძლია შეამციროს საჭმლის მომნელებელი დარღვევების რისკი, როგორიცაა ყაბზობა და მეტეორიზმი და გაუმჯობესოს საკვები ნივთიერებების შეწოვა. აღსანიშნავია ისიც, რომ კომბოსტო არის უვიტამინის შესანიშნავი წყარო. U-ვიტამინი, რომელსაც ასევე უწოდებენ S-მეთილმეტიონინს, არის ბუნებრივად წარმოქმნილი ნივთიერება, რომელიც ცნობილია კოჭისა და ნაწლავის ლორწოვანი გარსის დაზიანებების სამკურნალო თვისებებით. Мас შეუძლია შეამციროს კოჭის წყლული და ხელი შეუწყოს კოჭნაწლავის ჯანმრთელობას. Ტრადიციულ მედიცინაში კომბოსტო ასევე გამოიყენება როგორც ბუნებრივი საშუალება ხველისა და გაციების სამკურნალოდ. Მისი ანთების საწინააღმდეგო და იმუნური გამაძლიერებელი თვისებები ხელს შეუწყობს რესპირატორული დაავადებების სიმპტომების შემსუბუქებას და გამოჯანმრთელების დაჩქარებას. Შეიძლება ითქვას, რომ კომბოსტო არის განსაკუთრებულად ჯანსაღი ბოსტნეული, რომელიც შეიცავს საკვები ნივთიერებების ფართო სპექტრს და ჯანმრთელობის გამაუმჯობესებელ ნაერთებს. ის აწყლიერებს იმუნურ სისტემას, ხელს უწყობს ჯანსაღმონელებას, ეხმარება გულ-სისხლძარღვთა სისტემას, აქვს ანთების საწინააღმდეგო მოქმედება, უზრუნველყოფს დეტოქსიკაციას და შეიძლება დადებითად იმოქმედოს ტვინის ჯანმრთელობაზეც. Იქნება ეს უმი სალათებში ჩაშუშული, შემწვარი თუ მოხარშული, ეცადეთ რეგულარულად მიერთვათ კომბოსტო. Амит თქვენ შეგიძლიათ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოთ თქვენს ჯანმრთელობაში და გრძელვადიან პერსპექტივაში ისარგებლოთ ამ საკვები ნივთიერებებით მდიდარი ბოსტნეულის მრავალი დადებითი თვისებით. Გახადეთ კომბოსტო თქვენი დაბალანსებული დიეტის განუყოფელი ნაწილი და მიიღეთ ჯანმრთელობის მრავალი სარგებელი, რაც მას აქვს. Კომბოსტო ჯანმრთელობისთვის არა მხოლოდ საკვებად, არამედ სხვადასხვა გზით შეიძლება იქნას გამოყენებული. შესანიშნავია კომბოსტოს კომპრესები, წერების ნაკბენის, მცირე დამწრობის ან ანთების დროს კომბოსტოს ფოთლები შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც უებარი გამაგრილებელი კომპრესი, რომელიც სწრაფად დაგიამებთ ჩივილს. Უბრალოდ მსუბუქად გადავარეთ ფოთლებს ბოთლით ან ცომის გასაბრტყელებელით, რომ ფოთლებმა წვენი ადვილად გადასცენ თქვენს კანს. Ამის შემდეგ ეს ფოთოლი დაიდეთ მტკივნეულ ადგილზე. Აქ მინდა დაცვლილებით გაგაცნოთ, როგორ გამოიყენოთ კომბოსტოს ფოთლები სხვადასხვა პრობლემის დროს და რამდენიმე რეცეპტის გასწავლოთ. Კომბოსტოს ფოთლები ხველისა და გაციების შესამსუბუქებლად. Კარგად გარეცხეთ კომბოსტოს ფოთლები გამდინარე წყლის ქვეშ და ნაზად შეამშრალეთ. Იმისათვის, რომ კომბოსტოს ფოთოლი უფრო რბილი იყოს და კანს კარგად დაედოს, ფრთხილად გადავარეთ მას ცომის გასაბრტყელებლით ან ბოთლით. შედეგად, ნატურალური წვენები გამოიყოფა და ფოთოლი უფრო ელასტიური ხდება. Დაიდეთ კომბოსტოს ფოთოლი მკერდზე. დარწმუნდით, რომ ის არც ძალიან მაგარია და არც ძალიან დაცლილი წვენისგან. კომბოსტოს ფოთლის ადგილზე დასაკავებლად შეიძლება ზემოდან ბამბის შარფი ან ქსოვილი დაადოთ. დატოვეთ 130 წუთიდან 1 საათამდე ისე, რომ კომბოსტოს აქტიურმა ნივთიერებებმა შეძლონ დამამშვიდებელი ეფექტის მოხდენა. დროის გასვლის შემდეგ შეგიძლიათ გადააგდოთ კომბოსტოს ფოთოლი. Ту сачиро икна гаимеорет эс процедура хвелис шесамсубукеблат. Комбостос потлеби гагизианебули канисан мзис дамцробისთვის. Комбостос потлеби каргат гарецхет гамдинаре цхлис квеш. Шемдег назад гаашрет потлеби. Комбостос потолс цомис гасабтгелеблит ан ботлит субукат гадауарет. Дайдет дазаралебул адгилебзе икнеба эс гагизианебули тумзезе дамцвари кани. Гайчерет დაახლოებით 15-დან 30 წუთის განმავლობაში. Დროის გასვლის შემდეგ ფრთხილად მოაშორეთ კომბოსტოს ფოთოლი დაზარალებული ადგილებიდან. ჩამოიბანეთ კანი გრილი წყლით. საჭიროების შემთხვევაში გაიმეორეთ ეს პროცედურა. კომბოსტოს ფოთლებს აქვთ ბუნებრივი გამაგრილებელი და დამამშვიდებელი ეფექტი კანზე, რაც ხელს უწყობს ტკივილისა და ანთების შემცირებას. ეს დისკომფორტის შემსუბუქების მარტივი და ეფექტური მეთოდია. Комбостос ნიღაბი. Комбостос ორი დიდი ფოთოლი. ერთი სუფრის კოვზი მაწონი. ერთი ჩაის კოვზი თაფლი. დააბლენდერეთ ფოთლები იოგურტს და თაფლი. წაისვით ეს ნიღაბი გაწმენდილ სახეზე და გააჩერეთ დაახლოებით 15-20 წუთი. შემდეგ კარგად ჩამოიბანეთ სახე თბილი წყლით. ეს ნიღაბი ამშვიდებს კანს, ატენიანებს და აახლებს სახის კანს. მზის დამწრობის და საამებელი საფენი. Комбостос ორი ახალი ფოთოლი.
ორი სუფრის კოვზი ალოე ვერას გელი, ალოე ვერას ახალი მცენარისგან, ანას პროცენტი სუფთა გელისგან. უხვად წაისვით ალოე ვერას გელი მზის დამცრობით დაზარალებულ ადგილებში. ზემოთ დაადეთ კომბოსტოს მოსრესილი ფოთლები და დატოვეთ დაახლოებით 20-30 წუთი. ალოე ვერასა და კომბოსტოს კომბინაციას აქვს გამაგრილებელი, დამამშვიდებელი ეფექტი და ხელს უწყობს გაღიზიანებული კანის დაამებას. კომბოსტოს საფენით დეტოქსიკაცია. ორი ახალი თეთრი კომბოსტოს ფოთოლი. ერთი სუფრის კოვზი ზეითუნის ზეთი. მოსრისეთ ან ცომის გასაბრტყელებელი გადაატარეთ კომბოსტოს ფოთლებს. ამოთხარეთ ზეითუნის ზეთში და დაიდეთ ისინი ღვიძლის მიდამოში. ზემოდან დაიდეთ პირსახოცი, რომ კომბოსტოს ფოთოლი ადგილზე დაიჭიროთ. აცადეთ საფენს იმოქმედოს დაახლოებით 30 წუთიდან 1 საათამდე. ეს საფენი ეხმარება ღვიძლის დეტოქსიკაციაში და შეიძლება გამოყენებული იქნას ღვიძლის ჩივილებისთვის ან სხეულის შხამებიდან გასაწმენდად. დღეისათვის სულ ეს იყო. ჯან მთელად იყავით ქართველებო. გემშვიდობებით მომავალ საინტერესო ვიდეომდე. კარგად ბრძანდებოდეთ.